ჩვენმა ბრიჯიტ ჯონსმა თოჯინების თეატრის მსახიობის პროფესია მოირგო. როგორ გაართვა თავი ახალ ამპლუას და როგორია თოჯინების თეატრის სცენის მიღმა? ახლა შეგვიძლია ვნახოთ რუბრიკა პროფესია. გამარჯობა. ძალიან მომეწონა თქვენი სპექტაკლი ბავშვობის მე არ ყოფილვარ და განმიახლდა ის ემოციები და მზადვარ რომ ეს რთული პროფესია მოვირგო. თქვენ და დამეხმაროთ. აუცილებლად შეძლებს და გარეთ მომბძანდით. თქვენ დიდი ხანია ამ თეატრში ხართ? დიახ, უკვე 18 წელი დაიწყო. უი, 18 წელი, საკმაოდ დიდი დრო. რა არის საჭირო რომ გახდე თოჯინების თეატრის მსახიობი? ო ნიჭი ბატონო, ნიჭი თუ არ გაარაფერი არ გიჟა. არაფერი არ გამოს, რა თქმა უნდა, ხუმრობით? არა, მარტო ხუმრობით. დიახ, ნიჭი აუცილებელია სურვილი და კიდევ ის რომ ვისწავლოთ პროფესიონალურ დონეზე ეს პროფესია. თოჯინების მიმართულებით, თოჯინების თეატრის მსახიობის პროფესია ისწავლება და მერე უკვე ჩვენ თეატრს. მერე თქონდა არ მაქვს გავლილი. ფაკულტეტი და აი ახლა საიდან შეიძლება რომ ასე 4 წელი გასწორდეს, რა თქმა უნდა, შემეცდებით რაღაცნაირად მარტივად მოვახერხოთ რა თქმა უნდა. რა შეიძლება რომ გავაკეთოთ და საიდან დავიწყოთ? დავიწყოთ მოდი ახლა ამ ეტაპზე. თქვენ შეგიძლიათ თქვენით აირჩიოთ ეს ფუფუნება გაქვთ. რომელი სპექტაკლი იქნება? ეს არის ნაცარქექიას თოჯინები. აი ყველა აქაც არის? დიახ, ყველა. ძალიან საინტერესო და ლამაზი პერსონაჟები გვყავს. აი ამას შეიძლება როლი აქვს. ეს არის ნაცარქექიას რძალი, რომელიც სახლიდან გააგდო. თანამედროვე ნაცარქექიას რძალია. კი ბატონო. ისეთი ჩაცმულობა. ახლა ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ყველა ზღაპარის სიუჟეტი არ დაიკარგოს, მაგრამ თანამედროვე ვარიანტებიც იყოს, რადგან ბავშვებს ძალიან მოსწონთ. მორგებული იყოს ეს, რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა იყოს სინთეზურად. აბა, ეს დევი იქნება, ხო? ეს დევია. დიდი ყველა. სათამაშო თოჯინა. ამ თოჯინას სამი კაცი ათამაშებს. აჰა. აბა შეიძლება დავიჭირო? კი ბატონო, მოკიდეთ ხელი? უი, საკმაოდ კი, საკმაოდ ძიმეა და მართვა საკმაოდ რთულია. თავს და ტანს ერთდროულად ვკიდებთ ხელს. ერთი მსახიობი მუშაობს ხელზე, მეორე მსახიობი ფეხზე. ფეხზე. ნუ სულაც სამი მსახიობი ჭირდება ამ თოჯინას. თქვენ პრინცესა. პრინცესა. ნაცარქექიას შეყვარებული. აი მე, როგორი პრინცესა. ეს ის ნახეთ, როგორი გათანამედროვებული ვარიანტი გავაკეთეთ. ბავშვებს ძალიან უყვართ. ხო, და რაღაცა სინთეზურად გავაკეთეთ ჩვენი პრინცესა. რამე ისეთი როლი შემირჩიეთ, რომ მარტივი იყოს? მარტივი არაფერი არ არის. ისე ვიგდაუბრუნდით, მაგრამ შეძლებს და გქონდა ფიქრობ, რომ აი ისეთი საინტერესო და საკაცო როლი. კი ბატონო, და თან ნაცარქექიას შეყვარებულია და ახლა უკვე გადავიდეთ სცენაზე. აქ რეპეტიცია. გამარჯობა. გადაცნობთ პერსონაჟებს. ეს არის ნაცარქექიას რძალი, ნაცარქექია, ყვავი, მამალი და ყვავის ხელები. მოკლედ სინთეზური თოჯინა, ამიტომ სამი ადამიანი ათამაშებს და უკვე ჩართულები ვართ ყველანი. გამარჯობა. ცოტა ნერვიულობ და იმედია დამეხმარებით. კარგად იქნება. წამობძანდით. მოკლედ ახლა ჩვენი პრინცესა დამეხმარეთ. ესე უნდა დავსვათ. აქ ვკიდებთ ხო? კი ბატონო.
უნდა დავამაგროთ, რომ თოჯინა მყარათი იყოს ერთი წუთით. აი ესე. ა, გვერდა. კი ბატონო, აი აქ ფრიცი აქვს, უნდა დავამაგროთ, რომ დაფიქსირდეს корпуსი და კარგად დაჯდეს. შემდეგ ხელები უკვე ესე ჩამოყრილი ხარ გქნება, რაღაცნაირად უნდა დავაფიქსიროთ ამაზად. აი ესე, თითქოს ხელი აქვს მოკიდებული. კი ბატონო, ოჩა. ხო, უკვე თავი უნდა ვამუშაოთ, ამიტომ თავს არ დავაფიქსირებ, შეხედე? მოკიდე ხელი? ანუ ეს მაინც დაფიქსირება ჭირდება. აი ესე. თავი აქ არა, აქ არა, იმიტომ რომ გაშეშებული იქნება ისერი და არ იქნება სახიერი. ამიტომ თავმა უნდა იმოძრაოს. გვერდზე გაიხედოს წინ და თან უნდა ისაუბროს და შეიძლება როლი იწყება აქედან, ხო? კი ბატონო, აი აქედან უკვე როლი არა, ეს სცენა იწყება. კი ბატონო. როლი დაწყებული უკვე დიდი ხანია. და ორგანიზა. აი ნერვიულობ და მე. არაუშავს, არაუშავს, ასე ვსწავლობდით ჩვენ. აი ესე და უკვე მერ პერსონაჟი უკვე შევდივართ ავა სცენაზე. სარის ესე. კი ბატონო, და მე უკვე ესეთი ტექსტი გვაქვს. ისევ შენ და ისევ შენ. ჩემოტუ? აა, ნაცარქექიას. კი ბატონო, ნაცარქექიას უხსნის სიყვარულს. მრის მერე უნდა შევიდე თუ რა. ნახავდა ისე გოგოს კაცი ცალითვალით, ა რა სიტყვი შენ? ისევ სიცილ დაყოლე? მიდი მიდი ცოტა გაიცინე. ესე? და როდე? შეხედე ნაცარქექიას, შეხედე და დაიწყე ისევ შენ. ისევ შენ. და ისევ შენ. შეხედე. ჩემო ტურფა. ლამაზო, აი არა რაღაც დაირად მიწოს. აუხსენი სიყვარული. აი ახლა როგორ შევხსენ? თან ხელი ისე მეღლება, რომ ამაზე მოგს აქცენტი გადატანილი. მართლა ძალიან რთულია. ისევ შენ და ისევ შენ. ჩემო ტურფალ, ლამაზო. ყველა შენ გენაცვალოს. მოციმციმე ალმას. შეხედე ბიო? გოგორო ამას. აბა. ეს ვარდი შეუყარდა. ნახავდა კაცი იმ გოგოს სალითვალით, არა სიტყვი შე. აგერა, შეხედე. ისევ შენ. და ისევ შენ. ჩემო ტურფავ. ლამაზო. ყველა შენ. გენაცვალოს. მოციმციმე. ალმას. შეხედე ბიო, გოგორო ამას გეთხვის, ა? აბა. იას, ვარდი შეუყვარდა. აშოტი ვერ უსმზე. ბალახს ჭიამაია. მე კი შე. ა? გავარია. ნამდვილი ანგელოზია, კალმით ნახატი. ეი, შეგიძლიათ საში და ბრინა. აი და ფინალ. ვაი მე და. აი! ეი, ვიცო, ეშენი ყავი? აბა, რამ კითხავს ამბოლოს დროს? არ გირჩევ ძამა, საშარო საქმეა. მოისმინე. შენე, მისამართი მითხარი და დანარჩენი მე ვიცი. ქალაქი სავხინეთი უდარდელას 13. კეთილი. 13? ჰა? აი, თარსია ბიჭო. აი, მაშინ 12-ის მოპირდაპირე. ვა? ასე ჯობია. აბა! ზურგის ქარები სურ ვეძავილო. ვა? როგორ შეაფასებდით? ჩემს პირველ ხარმატებს. ჩვენ ვინარით, როგორ იგზენით თავი? როგორია? აა, ძალიან ვინერვიულა და იხელი ისე მყიოდა თან ტექსტზე ცალკე ვფიქრობდი, ხო, თან თავი ამაძრა, მერე მითხრა საქანელოზე ესე გააქანი და მე კი ამას თურმე ესე უნდა ყოფილიყო და მე საქანელოზე ვწუხარი. ცოტა დავიწაბე რა. დადგება მსახიობი ჩემი პირველი ფილმისთვის. აი მართალია, გაიხარე ნაცარქექი, არ დადგება შემგარსა. მართალი ვარ ამ სიმართლეს მატაროზე. რაც არა, ჩემი საქმე არ უნდა შტატები არ ყოფს. მადლობა ამ შესანიშნავი შესაძლებლობისთვის. მადლობა თქვენ. აბა, საქმეში წარმატებებს გისურვებ. მადლობა, მადლობა. კარგად, კარგად. ნახვამდის.